ძიუდოისტი მსოფლიო ჩემპიონი ავთანდილ ჭრიკიშვილი სპორტული საზოგადოების სახელით ზურაბ ზვიადაურს მხარდაჭერას უცხადებს. მანამდე სისხლიანი გარჩევის ფაქტზე დაკავებულ ჩემპიონს მხარდაჭერა თავდებობაში ყოფნის მსურველებმა გამოუცხადეს. საუბარია საქმეზე, რომელსაც 3 მოკლული ჰყავს, 2 დაჭრილი, ამოღებულია 3 იარაღი. ზვიადაურს პატიმრობა აქვს შეფარდებული, რასაც დღეს მისი ადვოკატი გაასაჩუროს. პროკურატურა ახალ შესაძლო დანაშაულზე მიუთითებს, დაცვის მხარე კი აუცილებელი მოგერიების დამტკიცებას ცდილობს. სალამე, ჩადუნელი მუშაობს დღესაც ამ თემაზე, შემომიერთება პირდაპირ ეთერში. სალამე, გითხარი, რაზე დაყრდნობით ამტკიცებს ადვოკატი, რომ ზვიადაურის წინასწარი პატიმრობა უკანონოა? დიახ, ზურაბ ზვიადაურისა და ჯაბა ჯანგირაშვილის ადვოკატები საქმის მასალებზე დაყრდნობით აღწერენ წინანდლის ტყეში მომხდარ დაპირისპირებას და ამბობენ, რომ სწორედ პროკურატურის მიერ გადმოცემული საქმის მასალებიდან ჩანს, რომ ზურაბ ზვიადაური მოქმედებდა აუცილებელი მოგერიების მოტივით. მათ კიდევ ერთხელ გაიმეორეს მრავალჯერ ნათქვამი, რომ ზურაბ ზვიადაურს რომ მოკლული ნიკა კენჭოშვილი არ შეეჩერებინა, სისხლიანი გარჩევის დროს უფრო მეტი ადამიანი დაშავდებოდა. ისინი დღეს უკვე ჩავლენ თელავის რაიონულ სასამართლოში და ოფიციალურად გაასაჩივრეს ბენზემდგომ ინსტანციაში რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც ზურაბ ზვიადაურსა და ჯაბა ჯანგირაშვილს პატიმრობა აქვთ შეფარდებული. დღეს ჩვენ ასაჩივრეთ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას პატიმრობაში, პატიმრობის შეფარდებასთან დაკავშირებით და ცოტა ხანში შევიტანთ თელავის რაიონულ სასამართლოში. ზურაბ ზვიადაური იყო შეუიარაღებელი, შეუიარაღებული იყო ყველა იქ, თითქმის ყველა იქ მისული ხალხი, ხოლო ცოცხალაშვილს ეჭირა იარაღი. და საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ მოწმეებიც მიუთითებენ, რომ ცოცხალაშვილი მათი მეორე მხარის მიმართულებით სროლას არ ახორციელებდა, ის ისროდა ჰაერში, გამართხილებით სროლას ახორციელებდა ჰაერში და რამოდენიმე 4 თუ 5 თვეა ქონდა იქ. და მან რომ დაასრულა ჰაერში გამასრულებელი, გამორთილებელი გასროლა, ეს 4 თუ 5 თვეა რომ გაისროლა, ამის შემდეგ იქვე იწყებს ფაქტიურად შეუიარაღებულ ხალხზე ზემოქმედებას კენჭოში. ზურაბი სამართლიანად მოიქცა, სხვაგზა მას არ ქონდა და რომ არა ზურაბის ესეთი მოქცევა მივიღებდით მეორე გარდაცვლისაც. კიდევ გამომდინარე ზურაბის აქციელი არის მარძომიერი და თავისი თავისა და სხვისი სიცოცხლის გადარჩენის მიზნით. სპორტული საზოგადოების სახელით ზურაბ ზვიადაურს მხარდაჭერას უცხადებს ძიუდოისტი ავთანდილ ჭრიკიშვილი. ის აცხადებს, რომ დღეს ბრიფინგზე მარტო მივიდა, თუმცა მის გვერდით არიან არამხოლოდ ძიუდოისტები, არამედ სრულიად სპორტული საზოგადოება. ჭრიკიშვილის თქმით, ისინი ბოლომდე იბრძოლებენ სიმართლისთვის. ჭრიკიშვილმა ასევე თავდებობად შესთავაზა სასამართლოს აღკვეთი ღონისძიების სხდომაზე ლაშა ბექაურთან ერთად. ის დარწმუნებულია, რომ ზვიადაური არის უდანაშაულო და იზიარებს ადვოკატების პოზიციას, რომ ის აუცილებელი მოგერიების მოტივით მოქმედებდა. დღეს მომწია, ასე ვთქვათ, მარტო მოსულა, მაგრამ მე მარტო არავა. ზურას გვერდზე დგას თლიანად სპორტული სამყარო. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ, იმიტომ რომ ზურა მართალი არის. შენ საყვარელ ადამიანს ყველაზე ძალიან გიყვარ, შენ სისხლს დახორცე, ესე რომ ნახავ, ან იმის თქმა მინდა, რომ ვერ გაიქცეოდა და ვერ დაიმალებოდა და ის, აი მე ვაცხადე პირადად, ვეღარ ვიძმა კაცე, ისე რომ ავთო მოქცეულიყო, გაქცეულიყო ბუჩქებში, დამალულიყო წინ ძმა, ესეთი რაღაცა მოუვიდა და პოლიციაში დაერეკა ან რაღაც. ალბათ 90% ეთანხმება ამას, რომ ესე მოიქცეოდა და ესე იზავდა. მე ხა გამაცხლებას კი არ ვცნობ, მაგრამ მაშინ მე კი არა, ის 90%-ის დასაჭერია. წინანდლის წრეში მომხდარი დაპირისპირების საქმეზე გამოძიება ისევ გრძელდება. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, პროკურატურა სხვა ახალ ბრალდებულების იდენტიფიცირებასაც ცდილობს და არ არის გამორიცხული, რომ უახლოეს მომავალში ბრალდებულთა წრე გაფართოვდება.